სხვა როგორ უნდა დაგატოლო ჯავრო პირველ თოვლის მობრძანება, სხვა მრად მოგილოცა ქალბატონო. საზოგადოება ქუთაისელში ჟურნალი „მერმისის“ მეოთხე ნომრის პრეზენტაცია შედგა. ჟურნალი პროზისა და პოეზიის ნასახს წარმოადგენს და მკითხველს როგორც ძველი, ისე ახალი თაობის შემოქმედებას აცნობს. წელს ჟურნალს 5 წელი უსრულდება. მსურველებს საშუალება ჰქონდათ ასევე გაცნობოდნენ ლიტერატურული გაზეთის უქიმერიონის ახალ ნომერს. გაზეთი თავად საზოგადოება ქუთაისელთან ერთად წელს 30 წლის ხდება. ჟურნალ გაზეთის რედაქტორს, ისევე როგორც საზოგადოება ქუთაისელის ხელმძღვანელს თეიმურაზ ლანჩავა წარმოადგენს. გაჯერებული არ ძალიან საინტერესო ავტორებით ყოველთვის ეს ორი ჟურნალი და ორი ჟურნალი იმერეთის რეგიონიდან სამწერლო ასპარეზზე ვფიქრობ ძალიან სერიოზული სიტყვა არის. შანდობლივია იმისა, რომ იმერეთში ნამდვილად არსებობენ სერიოზული მწერლები, როგორც ძველ თაობაში, ასევე ახალ თაობაში და მინდა გითხრათ, რომ აი ამ მერმისში თამარ მამისეიშვილი არის ასეთი ახალი ავტორი, რომელიც იბეჭდება. არის მარიამ რევიშვილი ახალგაზრდა, მაგრამ არა ახალი და ყოველთვის ვფიქრობ ძალიან საინტერესოა ეს გამოცემები, რამე თუ მასში ყოველთვის არის დებიუტანტები, ასე ვთქვათ, მწერლობაში და პოეზიაში. ჟურნალების გარეშე და გაზეთის გარეშე ვერ გაიზრდება ვერც პოეტი, ვერც მწერალი და ხელოვნების ვერც ერთი ისეთი კორიფე, რომ არ გამოგამჟღავნოს თავისი თავი გარკვეულად, არ წარმოადგინოს. ისე რომ საიუბილეო წელი აქვს ყველას. ჟურნალ „მერმის“ 5 წელი, საზოგადოება „ქუთაისელს“ 30 წელი, გაზეთ „უქიმერიონს“ 30 წელი. ძალიან მალე გასულა ეს 30 წელი. ხშირად ვბეჭდები მეც, რა თქმა უნდა, სხვებიც. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც გითხარით, ყოველივე ამას. თქოს გუშინ იყო, არადა 30 წელი გასულა. როდესაც საზოგადოება ქუთაისელში ახალგაზრდების ჯგუფთან ერთად მეც აღმოვჩნდი. მაშინ ჩემ თავს კითხვა დაუსვი. კარგად დაფიქრდი და დაფიქრდი. და სულ ვცდილობდი და ვცდილობ, რომ იმ დიდებული ქალაქისათვის, იმ ღირსეული ორგანიზაციისათვის, რომელსაც საზოგადოება ქუთაისელი ქვია, როგორმე თუ ბევრს ვერაფერს შევმატებ, არაფერი დავაკლო. რამდენად ვახერხებ ეს საზოგადოებისათვის მიმინთვია. მთელს იმ შემადგენლობას, ვინც აქ მოღვაწეობს ამ წლების მანძილზე და თემურის თამადობით სულს უბერავენ ამ ხელოვნებისა და კაცობის არაჩვეულებრივ დაწესებულებას, ყველას მიულოცო წინასწარ, რა თქმა უნდა, ამით არ თავდება. მე ვიცი, რომ მალე თავრობაც ჩაერთვება, ბევრი სტუმარიც გვეყოლება და რადამჩენია იმას გარდა ძალიან მაგარი ჟურნალი და გაზეთი გამოვიდა, კარგი დღეები გველოდება და წინასწარ გილოცავთ და გლოცავთ.